დიდი გემრიელი დაბრაწული პონჩიკი ჩანთა. აი ასე გამოიყურება. ეხლავე გაჩვენებ შიგნით რამდენი რაოდენობის რა დევს, რომ დაახლოებით მივხვდეთ რა ტევადობა აქვს. ძალიან ეფექტური არის და ძალიან მომწონს აი ეს ბრჭყვიალებიანი ტყავი, ზოგადად არ მიყვარს ბრჭყვიალები, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან მსიამოვნებს და მომწონს. მასში მაქვს ეხლა ჩადებული აი ასეთი პატარა ზომის მამაკაცის საფულე, ქალის საფულე აი ასეთი, შედარებით დიდი ზომის, აი რომ შევადაროთ. ასევე მიდევს ტელეფონი, რა თქმა უნდა, რაც ყველას ყოველთვის გვჭირდება. კიდევ მიდევს ყურსასმენები და მთელი ჩემი კოსმეტიკა. ორი ცალი ტუჩსაცხი. კიდევ რჩება ადგილი იმისთვის, რომ დავუშვათ ჩავდოთ ისეთი რაღაცეები, როგორიც არის ერთჯერადი ხელსახოცები და არის გემრიელი გამოსაყენებელი, როგორც წვეულებაზე, ასევე ყოველდღიურ ცხოვრებაში და სამსახურშიც კი. შეგიძლია გადაიკიდო, შეგიძლია მოიხსნა, ხელში დაიჭირო ეს ძალიან ორიგინალურად. ორივე მხარეს აქვს კარაბინები, რომელიც გაძლევს საშუალებას იმისა, რომ მოხსნა და აი ასე კლაჩის სახით დაიჭირო. ლიმიტირებული რაოდენობით მზადდება ეს პონჩიკიც ასევე. შენთვის სასურველ ფერებში დაგიმზადებ, მომწერე და შევუკვეთე.